Marabdeli Mitropoliti Tadeozi Sionis Sapatriarko Tatsershia Dasvenebuli, Kardatsuleli Mkhdomtavris Sulis Mosakhseniebel Panashvits, Tsminda Sinodis Tsevrebis Sasuliero Pirebtan Ertad, Mteli Dghis Ganmavlobashi Ixtidnen, Meupe Tadeozis Ojakhis Tsevrebi Ki Samzimars, Sakartvelos Qvela Kutkhidan Iqeben. Ara Chveulebrivi Mama Iqo, Tsalian Zrunveli, Ai Musiqvarule Tbili, Ai Ogond Adamianebs Araperi Tkenoda Da Araperi Shetsukheboda, Gaqirob Ara არსებობდა გულგრილად ჩაევლოვით მესთვის აი რამდენჯერ შესწრებია რომ ურნასთან ადამიანი მდგარა გაჭირებული გავჩერებია დახმარები აი ძალიან აი არ შეეძლო რომ ვინმეს გაჭირება აეტანა რაც შეეძლო ყოველთვის ყოველფერს აკეთებდა ეხმარებოდა ყველას მარაბდელი მიტროპოლიტი თადეოზი 1946 წელს გორის რაიონის სოფელ ფლავში დაიბადა მან 1966 წელს დაამთავრა სოფელ ქვეშის საშუალო სკოლა 1968-73 წლებში სწავლობდა გორის ნიკოლოზ ბარათაშვილის სახელობის სახელმწიფო პედაგოგიურ ინსტიტუტში ისტორია-ფილოლოგიის ფაკულტეტზე რომლის წარჩინებით დამთავრების შემდეგ 1973-74 წლებში მუშაობდა ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლად სოფელ ქვეშის საშუალო სკოლაში 1974-77 წლებში მცხეთის სასულიერო სემინარიაში სწავლობდა მარაბდელი მიტროპოლიტი თადეოზი ბერად 1977 წელს აღიკვეცა და იმავე წელს მღვდლად იკურთხა. 1978 წელს წმინდა სინოდის მიერ ის ეპისკოპოსად გამოირჩა და წალკის მღვდელმთავრად დადგინდა. ის სხვადასხვა წლებში აგარაკ წალკის, მანგლისის, ცაგერისა და ლეჩხუმსვანეთის, ბოლნისისა და დმანისის, ბოლნისის, თიანეთისა და ფშავ-ხევსურეთის ეპარქიებს ხელმძღვანელობდა. ის მთავარეპისკოპოსის ხარისხში 1979 წელს იქნა აყვანილი. 2010 წელს კი მიტროპოლიტობა ეფოცა. 2013 წელს მეუფე თადეოზი სიასე გავიდა და მას მარაბდელი მიტროპოლიტი ეწოდა. მღვდელმთავრის სახელსა და მრავალმხრივ მოღვაწეობაზე დღეს ბევრს საუბრობენ. ტაძარში შეკრებილები მას იხსენებდნენ როგორც თავმდაბლობით, სულგრძელობითა და სითბოთი გამორჩეულ ადამიანს, რომელმაც თითოეულ მათგანზე წარუშლელი კვალი დატოვა. ყველასათვის ცნობილია თუ როგორი თბილი და გამორჩეული და დასამახსოვრებელი ადამიანი გახდა მეუფე თადეოზი. ამ დღეებში უამრავი ადამიანი მოდის, მათ შორის დემთავრები, ზოგადად სასულიერო პირები, ერის ადამიანები მეუფესთან გამოსამშვიდობლად და ყველა მათგანი მეუფესგან მომდინარე სიკეთეზე საუბრობს და იხსენებს მეუფეს. ჩვენ ბედნიერები ვიყავით საპატრიარქოს ახალგაზრდულ ცენტრში, როცა ის გვსტუმრობდა ხოლმე, როგორც მის საღამოზე, ასევე ყველა არ ყოფილა, რომ ადამიანს ეთხოვა და მას უარი ეთქვას და არ მომზანებულიყო. იმხელა მიუხედავად თავისი ფიზიკური ტკივილებისა, მიუხედავად თავისი აი ამ რთული მდგომარეობის, არასოდეს უარი არ უთქვამს მას და როგორც პატარა ბავშვი, როგორც რიგითი სტუმარი, ყოველთვის თავმდაბლად, თავდახრილ მომზანდებოდა და ყველას ახარებდა, ყველას დალოცავდა, ყველას ალოცებდა და საოცარ გაათხობდა ყველა ადამიანს ნუგესცემდა 22 იანვარს დღის 14 საათზე მარაბდელ მიტროპოლიტ თადეოს სიონის საპატრიარქო ტაძრის ეზოში დაკრძალავენ. ეკლესიაში დილიდანვე აღევლინება საღვთო ლიტურგია. საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება მწუხარებას გამოთქვამს მღვდელმთავრის გარდაცვალებასთან დაკავშირებით და მაყურებელს ვთხოვთ, ლოცვებში მოიხსენიოთ ახლად შესვენებული მიტროპოლიტ თადეოზის სული.